ხელდება მეგობრებო ღამის შოუს ეთერი და ჩვენთან სტუმრად მოვიდა გადაცემაში რეპერი. სულ ეს არის ჩემი სიტყვების ბაზა. დანარჩენს მოგიყვებათ ნოზაძე, ზაზა. იე! კიდე ერთხელ და დაბრძანდი. სალამი. ზაზა. გამოცხადება მოისმინე? მოისმინე და როგორი იყო? ამ წამს მოვიფიქრე. შენიერი. არა, ვერ გამიგე შენ. მე ამ წამს მოვიფიქრე, რომ ვითომ ამ წამს მოვიფიქრე რა. ანუ ფრისტაილი იყო. ხო, ფრისტაილი იყო, კარგი, ხო? კი ბატონო, კი ბატონო. მაქვს შესაძლებლობა, რომ არველ მოულოდნელი იყო. მოულოდნელი იყო. როგორ ახა? თავად როგორ გიკითხე? კარგად. მადლობა, რომ მოხვედი სტუმრად. მადლობა დაბატიჟებისთვის თქვენ. კი ბატონო, ჩვენ მეგობრები ვართ, ძალიან გვიყვარხარ, ნიჭიერი კაცი ხარ და კეთილი იყოს შენი მობრძანება ესე ღამის შოუში. მადლობა, მადლობა. კი ბატონო, მეგობრული გარემო დამხვდა ეგრევე ყოველ მხრივ. მეც პატივისცემა ანალოგიურად და წარმატებები თითოეულს. გაიხარე, ჩემოკარგო, ასევე. ზაზა, დავიწყოთ, ეხა პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ რა. აჰა. ესე იგი, წარმატებული და ცნობილი რეპერი ხარ. მაგრამ ერთი შეხედვით რა, აი ერთი შეხედვით არ გავხარ რეპერს, რადგან შენი ზომის შარვალი გაწვია და ანუ ეგ როგორ არის? ანუ ხო, რაღაცა ისე არა სტანდარტული ვარ, ხო? თუ ეგ არის სტანდარტი რეალურად, რომ შენი ზომის შარვალი უნდა გეცვეს? არა, რეპში არც ისე რა. რა არის ზოგადად? ანუ რეპში ყოველას აქვს თავისი იმიჯი, ხო და მე გადავწყვიტე, რომ ეგეთი იმიჯი მქონდეს რა, არა ჯაჭვები, არა დიდი რაღაცა ისე შენიღაც რაღაცა ჩაიცო ყოველგვარი ხმაურის გარეშე. ხო, აი ტატუს გაკეთებას მივიდა, ტატუების ბევრი. მაგრამ მე ვფიქრე, რომ მოდი ის რეპერი ვიქნებ, ვისაც ტატუები არ აქვს, თქო. აი და განსაკუთრებული და გამოგივიდა კიდევაც, ხო, რა გინდა? ხათ, რა და რა. წარმატებული კაცი ხარ. თეატრალური ინსტიტუტი გაქვს, ესე თეატრალური ინსტიტუტი ჩი სწავლობთ. აჰა. ხუასია. ანუ შენს შემოქმედებაზე ვინ უფრო დიდი ზეგავლენა მოახდინა? თუფაქმა თუ დოდუაბაშიძე? ხო, რაღაცა სინთეზში იყო. სინთეზში არ დოდუაბაშიძეს და თუფაქს. ხო, თუფაქს უსმენდი ხოლმე და თან კიდე მე მგზაში მივდიდან მივდიოდი და იქ რაღაცა სხვა ნაზავია. ნაზავია. ნაზავია დოდოსი და ფაქის. პირველი ამბავია ეგეთი, ქართულია ეგ რა. კი ბატონო. თეატრალური გაქვს დამთავრებული, ასეთი გამოთქმა არსებობს, რომ აი მსახიობს უნდა სიოდეს და შიოდესო რა და რეპერს რა უნდა აწუხებდეს? არაფერი, მე რეჟისურაზე ჩავაბარე და და ეგ ასეთი სიოდეს და სიოდესო პრობლემა არ გაქვს, ხო? არა, დუ. აი რეპერს თუ აქვს რა, მე ეგეთი რეპერებზე თუ არსებობს ეგეთი გამოთქმა. ხო, ეგრო დამებალანსები რა ეგეს რა, ხო, ზოგადად ხო არის, რომ აი მსახიობს რეჟისორს უნდა შეოდეს. მაგიტომაც გავხდი რეპერი რა, რომ ბევრი ფული მქონდეს და არ ქციოდეს და არ ქციოდეს. არ შეოდეს და არ ქციოდეს და მაგ პონჩი მანდაც მე ბალანსი დაიცავი მანდაც. ხო, კი. ეს ძალიან ბალანსირებული ადამიანი ხარ, შემოგარ. ზაზა, გარდა იმისა, რომ ნუ რეპი ვახსენეთ და კიდევ ვისაუბრებთ, რეჟისორი ხარ ასევე, ნიჭიერი და ასევე სერიალ კეთილებისთვის წერ, ესე იგი, მილიონიან ტრეკებს, მუსიკას, რომელიც ვიცით ყველა. აჰა. ხო? ხო და მიხარია, რომ მოგწონთ რა და მოწონს ხალხს და კი ბატონო. მადლობა პირველ რიგში. კი ბატონო, მადლობა შენ და იმერელი კაცი ხარ. კი ბატონო. და აი რეპში, აი იმერულ კილოს, აი რატო არა ფიქსიებლად, ანუ ვერ ხდები, ანუ რატო არა? საიდანაც ხარ ის დიალექტი რაღაცნაირად შენს იმას მუსიკას უნდა დაკრავდეს. უფრო შთაბეჭდილების ქვეშ ექცევი და ეგრეა რა. ანუ აი მაგალითად კიდე დიდგა შავი პრინცი მაგალითად ცდილობდა რომ ეს შემოიწარა და კი ბატონო, არა მარტო რა, ყველა მხრიდან. აგური რეპი თუ არსებობს? რაღაც პოზი, აი ბიჭო, მე ადრე მოსმენილი ვიყავ. რაღაცნაირი შეკითხვა დავსვი, დავავნიე, კაც როგორ არ არსებობს. ერთი ისეთი გინება ქონდა და აი ის სიმღერა, იმ სიმღერა და სულ ეგმახსოვს, აი გასაჟღერებელი არ არის ისეთი. არ შეიძლება, ხო? ხო, აი ერთი ეგმახსოვს, რომ პირველად რომ მოვისმინე, ესენი არიან თელაველი რეპერები, რომ მოვისმინე, აი ერთი ისეთი შეიკინე, ესეგრე დაიწყო და მაგით მივხვდი, რომ მარტო კახელით შეიძლება ეგეთი გინება, ეგეთი კარგი გინება მასამახსოვრები. ვერ ვიტყვის ეს. ზაზა, აი ეს რა ქვია, აი ნოზაძეების გვარის შეკრებები ხო არის? აი ნოზაძეების გვარის შეკრებაზე თუ ბევრი ვართ. ხო და გაგირეპავს ნოზაძეების გვარის შეკრებაზე, როდისმე ან სალამი ნოზაძეებს მოუბედი მე ზაზა რაღაც. აი ძალიან ბევრჯერ ზოგადად ანუ რეგიონებში როცა დავდივარ
ხო დიდ სიყვარულს და სითბოს ვიღებთ, მაგრამ ეს განსაკუთრებით მოხდა, რამდენიმე ხო განსაკუთრებით მახსოვს და განსაკუთრებით რა ვფიქრობ, რომ აი ხაშურში რამდენჯერაც ლაივი ქონდა, იქ იმდენი ხალხი და ისეთ ენერგიის ხო გამოხატავდნენ, რომ ბიჭო მე ვიფიქრე და გამახსენდა, რომ ყველაზე მეტი ნოზაძე არის ხაშურში. ხო და ვიფიქრე, რომ მეთქი შეიძლება გონიათ, რომ ხაშურიდან ვარ და არც არაფერ არ ვამბობდი, არ ვარ და რაღაცას არ წარმოშობით, მაინც ხო ვიქნები მაგის უბრალოდ რაღაცა მექნება მეთქი. ხო და მაშინ ახლა ამას რაც თქვი ამოვჭრით, იმიტომ რომ გაიგო ახლა ეგრე გამო იქიდან, ხო მეორე ჩასვლაზე აღარ დაგხვდება, აღარ ამბობ. ხო ეს ამოვჭრით. კი ბატონო, ასევე მე მგონი ვიყავი ანუ გვარის შეკრებაზე, ისე რომ არ ვიცოდი. არ იცოდე თან გარეთ. კი ბატონო. ზაზა, ქართულ UFC-ს მებრძოლებს, აჰა, ჩვენ საამაყო ბიჭებს სიმღერა მიუძღვენი, ხო? კი ბატონო. პირდაპირ საქართველოდან. ხო, კი, პირდაპირ საქართველოდან. ეხლა ის ილიას და მერაბს უკვე ისეთი მიღწევები აქვთ, რომ აი მე მგონია რომ სნუბდოგი და ემინემიც მალე მიუძღვნიან უკვე რაღაც ტრეკებს, რა, რა. ეგ მე იმედი მაქვს ყავს. მაგრამ პირველი ზაზა იყო ეს გახსოვდეთ რა, ეგეთი ამბავია. ხო იცი ეგ შენი სიმღერა როგორ აიტაცა მსმენელმა, იცი? მერაბ დვალიშვილმა როგორ აიტაცა მოწინააღმდეგე. ხო ისე აიტაცა ქართველმა მსმენელმა ეგ შენი ვეში. მახარებს. ხო და დღეს შეუბეროთ, კი ბატონო. ზაზა, ხშირად რეპავ ქვეყანაში მიმდინარე აქტუალურ პროცესებზე. კი. ეგ ძალიან კარგია. სხვათაშორის ერთხელ დოლარის კურსის შესახებ შენი სიმღერიდან გავიდე, იცი? ხო, არ ვიცოდი, იცი და მუსმე და მეთქი, აგაშენა ზაზა, ღმერთმა კაიკაც მიცრა აგერ. თუ არსებობს მაგალითად ისეთი რამე, რაზეც აი რეპერმა არ უნდა იმღეროს. აუ, რა ვიცი, აი რაღაც ალბათ ისეცე, რაც ისედაც უხერხულია, რა ხო ხდები საჯაროც სალაპარაკოთა და სიმღერითაც, მაგრამ არა ხო მნიშვნელობა, იმიტომ რომ რეპერი მაინც ჩვენ საუბრობთ, უფრო ანუ ჩვენ მოლაპარაკეები ვართ და ანუ რაღაცები აი რაზეც ისედაც ხო აი ძალიან უახლო ეს ადამიანებთან ლაპარაკობ, ალბათ ეგეთ რაღაცებზე, თორე დანარჩენი ყველაფერზე შეიძლება. აუ აი ერთხელ ტიპმა რა აი ჩემ გვერდით იდგა და მიდიოდა ქართველი რეპერების კონცერტი რა, ხო და ალბათ ეს ტიპი პირველად იყო რა, იმიტომ რომ არავის ვერ გვცნობს ხოლმე უნდა აიტოქში საბოლოოდ ეს უსმინა რასაც უბერავთ, იქ ძალიან ბევრი ტიპი და რა თქვა იცი, აი თქვენ რასაც ლაპარაკობთო მე მაგას ვმალავო ბიჭო. ხო აი ზოგჯერ არის ესეთი რაღაცა, ხო ხდები. ახლა სიმართლე გითხარი, აი ქართველი რეპერები კლიპს ხო ძირითადად ნაკირავებ მანქანაში იღებენ ხოლმე, თუ მართლა მაგათი ეს მაგარი მანქანების მანქანებია სულაი ძალიან ნაკირავები, არა არც ნაკირავები არც თავისი არა, მაგრამ აი ძმა ვიღაცას შინაურს ეყოლება რა პროსტა, ხო და ესე მეგობრულად. კი მეგობრულად. ბატაშორის ეღა შენ კი ხარ ეს ერთ-ერთი წარმატებული რეპერი ჩვენი ქვეყნის, მაგრამ აქ ერთი კაცია ზაზა, რომელიც ეძახის რეპის мама ვარო. ანუ მოსულია რა ერთი ტიპი რა და არა და მე ხარ რო ვიცი ორ რითმას ვერაბობს ერთმანეთზე, მაგრამ აი ეძახის რო გინდა თუ არა ეგრე ვარო და შენზე კარგად ვერავინ ვერ გა. შენზე კარგად ვერ გაატესტავს ვერავინ რა. შემოვა თუ წინააღმდეგი არ იქნება. მოდი აბა, მოდი. აი აი აი. ჩაგედე, აბა ჩაგედე, ვიბიები გიბიცუმი. ვაი. დედა ვინც ამაზე თქვა, გეიწევს ხმარებაშიო. აუ ბასტარაიფსის ახლობელი, მოგესალმებით. მოგესალმებათ რითმების და ორი შვილის мама, ჯიმი რეიმს ფიტი. რაო ზაზა ნოზაძე მომიყვანეს რეპერი და რეპერი თუ კიდო დაგერ არ მიყავე. რა გოურები ამას? როგორი რეპერი ხაბა შეიძლება? მოიცა. ჩეს რა ვინ ვარ რო? აგერ მიწერია, ვის ვარ? ჯიმი რეიმს ფიტი. ჯიმი რეიმს ფიტი. ასოციაციის რეიმს ფიტი. აკა რას ნიშნავს? ადევნე თვალყური ჩემ შემოქმედებას და მიხვდები აკა. მაგის ასასრულად არ ვარ მოსული. მომისმინე, როგორი რეპერი ხარ? მოგვიწერე. მამით ვესტი დედით ისტი ბუნებით კი აპირისტი. აუ ზაზა რამი. ბიჭო მა აუ ზაზუკელარა, თუფაკი უნდა მომკვდარიყო? თუფაკი უნდა მომკვდარიყო და მე უნდა ვიყო ცოცხალი? მარა ეთხობა იმასა ძევით ნიჭიერები უნდა. ხო, შენ ცოცხალი ხარ ზაზა? იმედიო. ხო. ზაზასთან ეხა შე წვილა არ მოხვიდოდი და სათქველი გექნება. მეკრე ზაზუკა მომისწრე ჩემო ძამიკვაგე. მანახ ერთი გუშინდელი რეპ ბათლი რომ მქონდა მე. მაგ ჩანაწერი შენ გაგდე ერთი მაინტერესებს ალმატურა ვინი ხმარაი? ეგ მაინტერესებს. მე მიჯო რა იყო ეპოპი და ჯაზი გევიგეთ.
ჩადებით, ვიზია რეპში ფული გვიჭირ ჩვენ. შარშან მერაბასეფაშვის კურთხა რო არ დარჩაოდა კონცერტზე, მოვხდებოდი, გაყინული ვიქნებოდი ამ ზამთარში. ხო, ვისმინე. ანუ მუსიკალურ სამყაროში რა, იმე ზედმეც სახელს თუ გეძახიან. ზედმეც სახელს მეძახიან, მაგრამ ჩემი ადვოკატი მუშაობს ახლა მაგსაკითხთან დაკავშირებით. კი. შეხედე გათიშე, ჩეიზი მირეკავს. Hello my friend. კი, ნახე ვინ გალაპარაკო? Chasey, what the chasey? Oh. Yeah, chef said you finished it. I'm going to pass. Oh, Chasey, I got you. Мой Иса. Мой Ихсен. Мой Ихсен, ეს საზოგადოება ჩემგან საჩუქრად. Კი ბატონო. ო. სამი წელი ეგდება ისე. მომისმინე. აი, რთული რეპერობა, ზოგადად რთული თუ არის შენი აზრი? ო, ძალიან. გაშვი. აი, ხე. კუბესა, კი, დაიწყე. რთულია რეპერობა. ძალიან რთულია, გიო, კრიტიკოსებს რამდენიმე თვის უკან ჩემ საკუთარ ლიმუზინში ჩამცხრილეს. ხო, მაგრამ ცოცხალი რომ ხარ? სიცოცხლე ხვია მას, შეგაიგაცო ვერ ვარ. კი ბატონო. მომისმინე. ხო. აი, მუსიკალური სტუდია თუ გაქვს? გავაკეთე მაგარი სტუდია, გელას შესაძობია. და ზაზუკა, შე თუ ჩემ სტუდიაში გადმოხვალ, სამუშაოდ გეუბნებით, მო მობაილ ბანკით ეხლავე გადმოგირცხავ 100000 დოლარს. ხო გადმოხვალ? სამუშაო, რაზე და ამის განთანაზე რეპზე. ხო გადმოხვალ ჩემთან? ბიჭო, 100000 გაძლევ. კი, კი, ზაზა გადა. მაშინ ინტერნეტი გამიზიარე, მინდა გადმოგირცხავ. დიდი ზაზა, აი 100000. ფატაჟორის ჩემი ნამღერი რომ მოისმინა ჯასტინ ბიბერმა, რა თქვა იცი? ჩაბოუ ჯოკრო ხარ, მაგრამ გლანდების ოპერაცია განკაცაკეთებელი. კი ბატონო. ხო. კი ბატონო. გასტი ბიბერმა მითხრა ეს თერიკას გიარო თქვია, ჯერ. მომისმინე, ცნობილ რეპერებთან თუ გქონია შეხება. 2 საათი ვერ აუხსენი, ახლა ვინ იყო? კენი ვესტი იყო? კენი ვესტი 2 საათი ვერ აუხსენი საქართველოს შესახებ, სანამ გურამიკო ლომიძე არ უხსენ. და მე რეგება და სახე, კი. დიდი უნამუსოკაცია, ვიესნუ მაგის ნაბუძგი არ გეიშვა სნუბდოგი. ჯერ აგოუკეთებია, მაგე ფუი, არც ახალი წელი მოულოცია ზაზა. არც ბედობა, არც კოხინჯრობა, არაფერი. ესე იგი, არანჟი რო დაჭირდება, მაშინაა ჯაბოვიჭი მარტო. დარეგე, შეგაიგო. ემინემი, სვამში 200 სიტყვას ამბობს. წუთში, წუთში. კაია, მე მაგი კაცი რო ტლიკინებს, ვიდა. სამანა მაგამანა მე რა თუდეი. მომისმინე, ქართულ რეპერებზე რა სიტყვა? კაი კაცია, ბედინა, მაგრამ აღარ მეძმაკაცება. ბიტორო სიგერტი გამომელია. სნობისთვის მუზა კაბუსთა რომივა, მე რო არ გამომიაროს არ შეიძლება. ეი მას, ეი ლექსერი რა არის? რა სიმღერა ჩაწერა? ხელები მაღლა და მაღლაო, სამჯერ გამივარ და გიფსო კარდორი ხედინა. რა სიმღერა ეს? რა დაწერა რაღაცა ლექსერი და მურმან ჯინორია, ეხა მე ვაკეთებ რიმეიქს. ჯაბოვიჩი და ჯანო იზორია. აი ეს იქნება მაგარი. კი ბატონო. სამომავლო გეგმებზეც გვესაუბრე, ჯიმი. თქვენთვის საბედნიერო თუ სამწუხაროდ არ ვიცი ჩემო ზაზუკა, ჩემო ზამიკო, მე რეპიდან უნდა წავით. აი, აი, ახლა ვითომ ზაზუკა უნდა წევით ახლა. ბიგ ტიკოს ნომერი გევიგე და მეტი რაღაც უნდა მივახსნი ახლა რეპში მე. არც აღარაფერს. მომისმინე, რამე გეკრია მომზადებული, ისე არ მომწონს. კი, აკა ექსკლუზიურად მევედი. მე ვარ ჯიმი აბესაძე წარმოშობით, ვესტი ვარ, ცოტა ჩამოსული ვარ და ცოტა აფერისტი ვარ. ამეთერით ვისარგებლებ მინდა უთხრა კრიტიკოსებს, ჩემ რეპში თუ ფულს არ ჩადებთ, 20-20 ლარად ფყიდი ბოცებს. აი ეს არის. კათიშერი, კიდერეკავს. მეიცამე. ხო? ვინა? BIG. ხო? ხო ბიჭო. აა, კაი, კაი, გამოვდი. ხო, BH. რა უნდა, ეხო დაიღუპა, გასო. მაგი თქვენთვის მოგდა თუ არა, ჩემ გულში ცოცხალია. აბა. ოიე. კარგად მიჭებო. რა სიტყვა? ვერაფერს ვერ ვუთხ, შემდგარია. შემდგარია, კი, კი, კარგია. მაგარი რეპერია ეს. ზაზა, რა ვიცი, მადლობა. სტუმრობისთვის, კარგი სტუმრობისთვის, ჩემო კარგო ადამიანო. ეხა გითხარი ორი სიტყვით. დღეს ხელცარიელი რომ არ ხარ მოსული, ვიცით. კი ბატონო. და რას გვიპირებ? აბა რა უნდა გაგვრეპოთო და დაგავრეპოთო ვიმღეროთ თუ შევასრულოთ? წეგანთანო ახსენეთ კიდეც და მოდი ვქნათ ეხა ერთად პირდაპირ საქართველოდან. აა, პირდაპირ საქართველოდან. კი ბატონო.